სურსათის ეროვნული სააგენტო სასმელ წყალზე მონიტორინგს ახორციელებს. სამცხე-ჯავახეთის რეგიონულმა სამმართველომ სინჯების სამ მუნიციპალიტეტის, ახალციხის, ასპინძისა და ადიგენის საჯარო სკოლებსა და ბაგა ბაღებში აიღო. სამმართველოს წარმომადგენლებმა ნიმუშები თბილისში, შპს ეტალონის ლაბორატორიაში გადააგზავნეს. სურსათის ეროვნული სააგენტოს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამმართველოს უფროსის თქმით, ლაბორატორიული დაასკვნა ცნობილი ხუთ დღეში გახდება. ლია ბექაურის განმარტებით იმ შემთხვევაში, თუ წყალი ჯანმრთელობისათვის მავნე აღმოჩნდება, სააგენტო პასუხისმგებელ პირებს პრობლემის მოგვარებას აიძულებს. სასმელ წყალზე განხორციელებული მონიტორინგი გეგმიურია, რომელიც მთელი წლის განმავლობაში პერიოდულად ხორციელდება. ჩვენ აუცილებლად ვატყობინებთ სკოლის ან ბაღის ადმინისტრაციას. წერილში იწერება რეკომენდაციები, როგორ უნდა გამოასწორონ აღნიშნული მდგომარეობა, და ასევე ჩვენ ვატყობინებთ, თუკი წყალზე პასუხისმგებელი არის ამ ობიექტზე წყალმომარაგეობის კომპანია, წყალმომარაგეობაზე იწერება წერილი ან მუნიციპალიტეტზე.